Hadi çevirsen şöyle satmaya gel. Samozda 12% gazdili eksporti yanvar yorita sati წელი რო შევადაროთ იანვარს 2019-ის. Ერთ-ერთი მთავარი მონაცემი, რასაც ყველაზე მეტი კორელაცია ხოლმე ეკონომიკაზე, ეს არის DGG-ს შემოსავლები და DGG-ს შემოსავლებს ის დაცრი სერიოზულია და 13%-იანიც დაგვაქვს თებერვალი თებერვალთან რო შევადაროთ. Ამ წლის პირველი კვარტალი ნამდვილად საგრძნობლად პოზიტიური იქნება.